Израильის ინვესტიციები თხოვა ახალი სასტუმროს რიქსოს რეზიდენციის მშენებლობას ოფიციალურად ჩაერევა. Один из самых известных в мире отелей Rixos. Ჩვენ ძალიან დიდხანს ვფიქრობდით, ვინ უნდა ყოფილიყო ჩვენი პარტნიორი. Мас შემდეგ წინა Rixos-ის ბრენდის საქართველოს ოფიციალურად შემოსვლის შესახებ. Израильის ინვესტიციები თხოვა ახალი სასტუმროს Rixos რეზიდენციის მშენებლობას ოფიციალურად ჩაეყრება საფუძველი მსოფლიო კრიზისიდან სამწლიანი პაუზის შემდეგ. Европаში ისრაელის კაპიტალი ბრუნდება აღმოსავლეთ ევროპაში, მათი ინვესტიციების დაბანდება კი სწორედ თბილისის ცენტრიდან დაიწყება. ლადო გუდიაშვილის ქუჩაზე, იქ სადაც ისტორიული მუზეუმები სუბანია თანამედროვე არქიტექტურის, თუმცა ქუჩის საერთო იერსახეს მორგებული სასტუმრო აშენდება. 60 აპარტამენტი მსოფლიოში ცნობილი ბრენდის მაღაზიები. როგორი იქნება თბილისის Rixos რეზიდენცი, ლელა ძგლაური გამოთ. Хвал Тбилисис ცენტრში ისტორიულ ადგილას მუზეუმების უბანში საფუძველი ჩაეყრება თანამედროვე არქიტექტურის მქონე, თუმცა ამობნის იერსახე შერწმული სასტუმრო Rixos რეზიდენციის მშენებლობას. 15 მილიონიანი პროექტით სამწლიანი ყინული გაუღება და აღმოსავლეთ ევროპაში ისრაელის ინვესტიციების დაბრუნება სწორედ თბილისის ცენტრიდან დაიწყება. Ამ ადგილას 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო Rixos რეზიდენცია შენდება. 60 აპარტამენტი და 34 მსოფლიოში აღიარებული ცნობილი ბრენდის მაღაზიები. ინვესტიციის ფარგლებში ამავე შენობის პირველ სართულზე მუზეუმიც მოეწყობა. ისრაელის ინვესტიცია მსოფლიო კრიზისიდან სამწლიანი პაუზის შემდეგ პირველად სწორედ საქართველოში ჩაიდება. სასტუმროს მშენებლობისთვის 15 მილიონი დოლარი დაიხარჯება. მის მართვას კი ცნობილი თურქული სასტუმროების ბრენდი Rixos-ი განახორციელებს. ეს არის კომბინაცია სასტუმრო აპარტამენტები, ბუტიკ მაღაზიები და მუზეუმი. ადამიანი შემოდის მუზეუმში, შეიძლება გამოვიდეს მუზეუმიდან, ავიდეს ცალკე ნივთით ბოლო სართულზე, სადაც აქვს პანორამა მთელ ქალაქზე და ამასთან ერთად მთელი დიზაინი არის გამომდინარე და ეს არის როგორც ხელოვნების სახლი. ჩვენ გვინდა საქართველოს შემოსავლო დამდვილად 22 საუკუნე. ამ პირველ ორ სართულზე იქნება 34 მაღალი მოდის ბუტიკები. აქ იქნება მარტო მაღალი მოდა. Stella McCartney, Boss, Dior, მარტო ასეთ ბრენდები. სასტუმროს მშენებლობის დაწყება საფუძველი ხვალ ოფიციალურად ჩაეყრება. ხელი მოეწერება მემორანდუმს, რომლის მიხედვითაც Rixos-ი ისრაელის ინვესტიციით საქართველოში ოფიციალურად შემოვა და მალე გუდიაშვილის ქუჩაზე თანამედროვე არქიტექტურის მქონე სასტუმრო გაჩნდება. ჩვენ გვიჯერა, რომ აღმოსავლეთ ევროპაში და ბიზნესმენების დაბრუნება დაიწყება თბილისის ცენტრიდან. მსოფლიო კრიზისამდე ისრაელმა საქართველოში 300 მილიონის ინვესტიცია უკვე განახორციელა. კრიზისამდელი გეგმის მიხედვით ეს ციფრი მილიარდი დოლარი უნდა ყოფილიყო. ისრაელის ინვესტიციების დაბრუნება ევროპაში სწორედ თბილისის Rixos რეზიდენციით იწყება და ახალი პროექტებით ის 1 მილიარდ დოლარამდე მიაღწევს. Rixos-ის რეზიდენციის მშენებლობასთან დაკავშირებით ხვალ ოფიციალური ვიზიტით ისრაელიდან ბიზნეს დელეგაცია ჩამოვის. მათი ვიზიტი თბილისში ებრაულ დღესასწაულს ხანუკას ემთხვევა. Праздник Ханука отметили накануне в Тбилиси на торжественном приеме присутствовали представители дипломатического корпуса еврейской диаспоры в стране, а также бизнесмены, приехавшие из Израиля. С праздником присутствующих поздравил председатель парламента Грузии Давид Бакрадзе. Ханука или праздник огней – самый длинный еврейский праздник. Его отмечают 8 дней. Празднуют Хануку со 2 века до нашей эры, когда иудейское войско под командованием Маковеев разгромило греков. По преданию, после победы священники пришли в храм, чтобы очистить его, и обнаружили, что светильники мало масла. Однако лампады горели ровно 8 дней. На этот праздник традиционно зажигают свечу, что означает торжество света над тьмой и добра над злом. В Грузию приехали 30 бизнесменов. В Тбилиси будет построен один из самых известных в мире отелей Rixos. Он будет представлять из себя не только гостиницу и торговый центр, но также станет развлекательным центром. Это довольно крупная инвестиция, надеюсь, проект будет успешным. Израильские бизнесмены сделали инвестиции от 300 миллионов долларов. Я думаю, что это очень быстро. Это будет развито, то миллиард долларов. Ханука – праздник света и торжества добра над злом. Синефли Сибнеезе гамарджуеб Израиль Ханукас. Гэсэсаули састума Кортиард Марио Чиахмис. Гэсэсаули Гэсэсаули Шанхэби Шанхэби. Церемония с парламентом Самдомари Давид Бакрадзе дайсо да стумрэп ситмит мимарта. Ханукас Гэсэсаули Оци Дегэмли Дэн Двадрис гамарбаши Исраил Садам Соплю Скола Кутхаши Ахинишнеба. Эбраэли Халхи Ампрес Рвас Санто Санхэбзе Синефли Сибнеезе Дэ Сикетис Боро Дэбазе гамарджуеб Израиль Ахинишнас. Хонис Дебэ Сагатолс Израилис Бизнес Палатам Дэ Израилис Элчамуаз. Se
ханუკას სინათლის ებრაული დღესასწაულია, სინათლე კი ბოროტებაზე გამარჯვების, ძლიერი ნების, თავისუფლებისა და სამართლიანობის სიმბოლოა. ბოლოცავ ებრაელ ხალხს ханუკას დღესასწაულს და ვისურვებ, რომ ისრაელში ყოფილიყოს მშვიდობა, ქვეყანამ გააგრძელოს განვითარება და ალბათ ისრაელი არის ერთ-ერთი მაგალითი იმის, რომ დღევანდელ მსოფლიოში მცირე ერით შეიძლება იყოს ძალიან წარმატებული, თუ მას ხავს ნიჭიერი ხალხი და თუ მას ხავს პატრიოტი საზოგადოება. ამიტომ ვისურვებ ისრაელს მშვიდობას, განვითარებას და ყოველგვარ წარმატებას. ханუკა აღინიშნება თითქმის ყოველ წელს საქართველოში. მე მინდა გითხრათ, რომ ყოველ წელს საქართველოს პრეზიდენტი ანთებს ханუკის სანთელს. ეს არის ურთიერთობების სანთელი. დღეს ჩამოვიდა 50 ბიზნესმენი ისრაელიდან და საერთოდ აღმოსავლეთ ევროპაში ისრაელის ბიზნესის დაბრუნება დაიწყო თბილისიდან. ქორთიარ მერიოთში რამდენიმე წუთის წინ რიქსოსის ბრენდის საქართველოსში ოფიციალურად შემოსვლის შესახებ შეთანხმებას მოეწერა ხელი. სპეციალურად ამ დღისთვის ისრაელიდან ბიზნეს დელეგაცია მედიის წარმომადგენლებთან ერთად ჩამოვიდა. საერთაშორისო სასტუმროების მენეჯმენტის ჯგუფი რიქსოსი 10 წელია რაც მსოფლიო ბაზარზე და უკვე ათეულობით სასტუმროს მართავს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. რიქსოსის პროექტი საქართველოში ფეშენებელური სასტუმროს ტიპის აპარტამენტების მშენებლობას ითვალისწინებს და ეს კონცეფცია რიქსოსისთვის პირველია აღმოსავლეთ ევროპაში. რიქსოსის პრეზენტაციაზე ქორთიარდ მერიოთში ჩემი კოლეგა ნინო ფოფხაძე იმყოფება, რომელიც ახლა პროექტის მნიშვნელობაზე პირდაპირ ეთერში მოგვიყვება. ნინო, მოგესალმები და იქნებ მოგვიყვე, რას გეგმავენ საქართველოში შემოსული ახალი ინვესტორები. მოგესალმებით მაია, სულ რამდენიმე წუთის წინ სასტუმრო ქორთიარდ მერიოთში ხელი მოეწერა მსოფლიო ბრენდის რიქსოსის საქართველოში ოფიციალურ შემოსვლას და მხარეებმა გააფორმეს ხელშეკრულება. პირველი, რომელსაც მათ მოაწერა ხელი, ეს გახლავთ საქართველოს ისრაელის ბიზნეს ბალტის ხელმძღვანელი და გარდა ამისა რიქსოსის ბიზნესის განვითარების დირექტორი. პროექტი ითვალისწინებს აპარტამენტების ტიპის სასტუმროს მშენებლობას და ეს იქნება უპრეცედენტო შენობა მთელ აღმოსავლეთ ევროპაში. როგორც მოგეხსენებათ, რიქსოსი მხოლოდ სასტუმროების მშენებლობით არის დაკავებული, თუმცა საქართველოსთვის, კერძოდ თბილისისთვის, მან დაუშვათ თქვა გამონაკლისი და 8 სართულიან შენობაში, რომელიც დაშენდება 2013 წლისათვის, განთავსდება ასევე სავაჭრო ცენტრი და პირველ სართულზე გაიყიდება ბრენდები. ასევე განთავსდება მუზეუმი, როგორც მოგეხსენებათ, რიქსოსისთვის ეს იქნება ახალი, ესე ვთქვათ, კონცეფცია. ხოლო რაც შეეხება თავად უცხოელ პარტნიორებს, როგორც რიქსოსის წარმომადგენლები აცხადებენ, ეს იქნება საკმაოდ წარმატებული და ასევე საინტერესო პროექტი, იქნება გამომდინარე, რომ ეს იქნება უპრეცედენტო შენობა. მათივე განცხადებით, ამ პროექტის წარმატება იქნება ახალი მოტივი და ასევე დამატებითი სტიმული საქართველოსა და ისრაელს შორის ბიზნეს ურთიერთობის აღმავლობისა. ფილისის ცენტრში შენდება რიქსოსის 500-ავიანი ბრენდი, სადაც არის ისრაელის ინვესტიციები და ჩვენ დღეს მოვაწერთ ხელს რიქსოსთან ერთად და იმედი გვაქვს, რომ ისრაელიდან დაწყებული ინვესტიციები, რომელიც იყო კრიზისამდე 300 მილიონი დოლარი, ძალიან სწრაფად მიაღწევს 1 მილიარდ დოლარს. ჩვენ ძალიან დიდ ხანს ვფიქრობდით, ვინ უნდა ყოფილიყო ჩვენი პარტნიორი. მას შემდეგ, რაც საქართველოს ისრაელის ბიზნეს პალატიდან მივიღეთ შეთავაზება, მივხვდით, რომ ბიზნეს პალატა იქნება ზუსტად ის მხარე, რომელთან ერთადაც ჩვენ ამ პროექტს გამოხორციელებთ. შენებობა უახლოეს 2 წელიწადში უნდა დასრულდეს. ეს იქნება 8 სართულიანი შენობა, რომელშიც განთავსდება არამხოლოდ საცხოვრებელი აპარტამენტები, არამედ სავაჭრო ცენტრი და ბრენდების მაღაზიებიც. ყველაზე საგულისხმო ფაქტი კი ის არის, რომ მასში განთავსდება მუზეუმი და ეს იქნება უპრეცედენტო შენობა აღმოსავლეთ ევროპაში. სოფლიო ბრენდი რიქსოსი უკვე რამდენიმე ათეული წელია, რაც მსოფლიო ბაზარზე იმყოფება და გარდა ამისა იგი ასევე ცნობილი არის მაღალ ხარისხის მომსახურებით. გარდა ამისა მას მიღებული აქვს რამდენიმე საერთაშორისო ჯილდო და უკვე ძალიან მალე იგი თბილისში. ნინო, ხომ არ არის შენთვის ცნობილი რიქსოსის სასტუმროს წარმომადგენლობის აღშენებისთვის რაოდენობის ინვესტიციის შემოტანას გეგმავენ? ჯერჯერობით ამ ეტაპზე თანხას არ აკონკრეტებენ, იქიდან გამომდინარე, რომ ხელშეკრულება სულ ახლა ხანს გაფორმდა და იქიდან გამომდინარე, რომ სულ მოკლე ხანში უნდა დაიწყოს თავად სასტუმროს ინტერიერსა და ექსტერიერის დეტალების შეთანხმება, სწორედ ამის შემდეგ გახდება კონკრეტული თანხა დასახელებული და ამის შემდეგ გაირკვევა, რა თანხის ჩადებას აპირებს როგორც რიქსოსი, ასევე მეორე მხარე. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ნინო, რიქსოსის ბრენდისა და საქართველოსში შემოსული ახალი ინვესტიციების შესახებ პირდაპირ ეთერში ნინო ფოფხაძე საუბრობდა. ханუკას მეორე სანთელი საზეიმო მოვითარებაში დღეს პარლამენტის თავმჯდომარე მაანთო 20 დეკემბრიდან 8 დღის განმავლობაში ისრაელსა და მსოფლიოს ყველა კუთხეში ებრაელი ხალხი და მათი მეგობრები ханუკას დღესასწაულზე ემობენ და 8 სანთელს ანთებენ. ханუკასთან დაკავშირებით ქორთიარდ მერიოთში მიღება გამართა.